დღეს საქართველოში თვალჩისაცემია მედიის კრიზისი. მედიის თავდაპირველი ამოცანა იყო სწორი ინფორმაციის მიტანა საზოგადოებამდე, მაგრამ ნენა მედია იქცა მძლავრ იდეოლოგიურ იარაღად და დაკარგა თავდაპირველი ავთენტური ფუნქცია. პირველ რიგში ნუკრი ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი მინდა გითხრა, რომ ქართულ მედიაც აქვს რამოდენიმე ძალიან განმასხვავებელი თვისება სხვა მედიებისგან. პირველი, ქართული მედია არ არის საბაზრო პროდუქტი. ანუ რას ნიშნავს ის, რომ ქართული მედია არ არის ბაზარზე მოგებული. პლუს ამ ყველაფერს ასევე ემატება პრობლემა, რომელსაც ქვია ლიბერალური ჰეგემონია. ეს ყველაფერი იძლევა იმას, რომ ქართული მედია ძალიან დაემსგავსა იმ მოვლენას, რომელსაც წლების წინ უწოდეს ჩვენს ინტერნეტ სივრცეში განსაცდელიზმი. ჩვენ ცხოვრობთ განსაცდელიზმში. აი რო ჩართო ნებისმიერი ქართული მედია რა არის? განსაცდელია. იწება, დაჭრეს, მოკლეს, აი ისეთი რეალობაში ცხოვრობთ, რომელიც არ არის რეალურად. კი, ჩვენ გვაქვს არც თუ მდიდარი სახელმწიფო, რომელსაც აქვს თავის პრობლემები, მაგრამ ისეთი პრობლემები არა, რომელსაც ჩვენი მედია უჩვენებს. ეს არის ჩვეულებრივი მანიპულაცია და ამას როცა თან ემატება, როცა არის რაღაც ლიბერალური ჰეგემონიის ქვეშ, რაღაც ისეთი თემებიდან გამომდინარე, რომელიც საერთოდ დაცილებულია ჩვენს რეალობას, გამოდის სრული აბსურდი. ჩვენ უყურებთ მედიას, რომელიც არ არის საინტერესო, რომელიც არ არის კარგი, რომელიც არ არის რეალობას ამსახველი. დღეს, როდესაც ჩვენ ცხოვრობთ ლიბერალურ ჰეგემონიის ეპოქაში და ჟურნალისტური საქმიანობის დიდი ნაწილი მთლიანად გახდა ლიბერალური, ხოლო უნივერსიტეტებში ძირითადად ლიბერალური ჟურნალისტიკა ისწავლება, სწორედ ამიტომ საქართველოში ჩამოყალიბდა სპეციფიკური სახის ჟურნალისტიკა, რომლის ამოცანა არის ლიბერალური დღესაწრიგის გააბსოლუტურება. ანუ ჟურნალისტიკა იქცა დიდწილად იდეოლოგიურ საქმიანობად. და რა არის პრობლემა? პრობლემა არის ის, რომ სამწუხაროდ არც თუ ისე განათლებული ხალხი ღებულობენ რაღაც ცოდნას, რომელიც რაღაც ძალიან ისეთი ტრუისტური ცოდნებია და საუბრობენ თემებზე, რომელიც არის აქტუალური მათთვის. რაღაც პოლიტიკური იდეოლოგიის მქონე ადამიანებს და საერთოდ არასახავს რეალობას. ლიბერალები ახდენენ საზოგადოების მუდმივ შანტაჟს და ქმნიან ალტერნატიულ რეალობას. მაგალითად, თავარი ამოცანა ლიბერალური მედიის დღეს არის საქართველოს მდგომარეობის კატასტროფული წარმოჩენა. როცა იგივე მედია სააკაშვილის მმართველობის პერიოდში აბსოლუტოდ განსხვავებულ სურათს ხატავდა და მალადა იმ სერიოზულ ჩავარდნებსა და შეცდომებს, რასაც ადგილი ჰქონდა სააკაშვილის მმართველობის პერიოდში. შესაბამისად, მედიის ამოცანა დღეს არის არა საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიწოდება, არამედ იდეოლოგიური ომი, სადაც ყველა ხერხი მისაღებია. ეს არის ლიბერალური ტიპის მედია, რომელსაც თავისი სიმბოლოები აქვს. ხოლო თუ შენ არ აღიარებ ამ სიმბოლოებს, მიუხედავად შენი ეკონომიკური იდეებით, მიუხედავად შენი პოლიტიკური იდეებით, მიუხედავად შენი ტრადიციული შეხედულებებით საზოგადოების შესახებ. ხო, რომელიც ბევრი შეიძლება იყოს საზოგადოებაში, ხო? მაგრამ შენ თუ არ ჯდები ამ სიმბოლოებს და თუ არ აღიარებ ამ სიმბოლოებს, შენზე რეპრესია უნდა განხორციელდეს, ხო? ეს რეპრესია ადრე თუ ნიშნავდა მაგალითად ტოტალურ რეპრესიას ავტორიტარული მეთოდებით, დღეს შეიძლება ეს არ არის აუცილებელი ადამიანის მარგინალიზაციისთვის, ხო? დღეს შენ უბრალოდ მარგინალიზებული ხარ, და შენ უნდა დაგცინიან. ესე დგომარებაში ადამიანი უკვე ვეღარ იღებს სამყაროს. ერთხელ შეიძლება ერთი და იგივე მედიამ ადამიანს უთხოს, რომ მაგალითად ირაკლი ოქროაშვილი რუსეთის აგენტია, მოღალატეა და გამყიდველია, ხოლო მეორე დღეს იმავე მედიამ ოქროაშვილი შერაცხოს პროდასავლურ მებრძოლ პოლიტიკოსად, რომელიც დემოკრატიისთვის და ოლიგარქის წინააღმდეგ იბრძვის. გუშინდელი დღის ინფორმაციას უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა დღეს და დაიწყება სადა მიცემული. ეს ძალიან წააგავს ორუელსეულ სამყაროს. მეორე მხრივ, მთავარი მეთოდი არის მოკლე მეხსიერება და საზოგადოებისთვის მხოლოდ მუდმივი აწყოს შექმნა, სადაც წარსული და მომავალი არ არსებობს, ხოლო მუდმივი აწყო არ აძლევს საზოგადოებას გაანალიზებისა და შედარების საშუალებას. ეს კი მარტივად მანიპულირებას ხდის საზოგადოებას. ამ ტიპის, ასე ვთქვათ, ინტერესთა კონფლიქტმა, რომელიც უბრალოდ ემსახურება და ეს საინფორმაციო სივრცე ემსახურება არა ინტერესთა კონფლიქტ საზოგადოებაში, არამედ თავად ელიტურ ჯგუფებში. მოგცა ის, რომ რეალობა არის გაყალბებული. შედეგად მოგცა ის, რომ მედია და მედიის ნაწილი, განსაკუთრებით დიდი ნაწილი, დღეს არის მანიპულაციური და გამომდინარე იქიდან, რომ ისინი აღარ ემსახურებიან ხალხის ინტერესს, მათთვის აწყოთ წარსული არის მანიპულაციური ინტერპრეტაციის საშუალება და ისინი ცდილობენ, რომ მაგალითად გუში ვინც მტერი იყო, ან გუში ვინც ავტორიტარი იყო, გუში ვინც უფლებები დაარღვია, ვინც ადამიანების ღირსება შელახა, ის შესაძლებელი ამ დაპირისპირებაში შეიძლება დღეს გმირი იყოს, რომ რაღაცა ეს შეკავების და ბალანსის იდეა, ხო, რომელიც არცნობს მორალს, არცნობს, ასე ვთქვათ, გამოცდილებას, არცნობს ცოდნებს, არცნობს რაღაცა შინაარს, არამედ უბრალოდ ზედაპირულად, ასე ვთქვათ, ურთიერთ შეკავების იდეაზე დგას, ხო? საქართველოს შემთხვევაში ლიბერალური მედიის ამოცანას წარმოადგენს კლავ მიხაელ სააკაშვილისა და ნაციონალური მოძრაობის დაბრუნება. არაერთხელ გაიგებთ მედიის საშუალებით, რომ სააკაშვილის გარეშე შეუძლებელია ოპოზიციის გამარჯვება.
ანუ მედია საზოგადოებას უხატავს სააკაშვილის სახელს, როგორც მესიის, რომელმაც იმ რეალობიდან უნდა იხსნა საზოგადოება, რომელიც მედიამ შექმნა. ეს რა თქმა უნდა იმას არ ნიშნავს, რომ პრობლემები არ გვაქვს. უბრალოდ ჩვენ პრობლემების გადაჭრა სჭირდება სხვა ტიპის ჟურნალისტიკა, რომელიც საზოგადოებრივ აზრს გაატარებს და არა რომელიმე იდეოლოგიური ჯგუფის ექსკლუზიურ ინტერესს. მაგალითად, თავარი არხი თავის საინფორმაციო გამოშვებას იწყებს კრიმინალური აქტით და მას 95 წუთს და გვექნეს იმის ილუზიას, რომ 90-იანი წლები ბრუნდება. მაგრამ საერთოდ ორ ხედავთ ამ არხზე ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიცაა სოციალური პრობლემები და როგორიცაა მუშების ინტერესები ჭიათურაში თუ ტყიბულში. ეს იმას ნიშნავს, რომ თავარი არხი, თავარი ამოცანა არის პოლიტიკური ბრძოლა და არა საზოგადოების ინფორმირება. აქედან გამოსავალი ჯერჯერობით ინტერნეტმა გააჩინა, სადაც ყველა ჯგუფს მეტნაკლებად ერთნაირად მიუწოდება ხელი და ყველა ჯგუფის ინტერესი მეტნაკლებად ფიქსირდება. ამიტომ მედიამ უნდა აღიაროს, რომ არსებობს მათი კერძო ინტერესების გარდა საზოგადოებრივი ინტერესები. ხო, დემოკრატიული და თავისუფალი საზოგადოება მხოლოდ კერძო ინტერესების კონკურენცია, შორის კონკურენცია არ არის. ხო, ეს არის საზოგადოებისა და კერძო ინტერესების შორის კონკურენცია და მათ შორის ბალანსის, დემოკრატიული ბალანსის, ხო? შეიძლება თუ არა ქართული მედია გახდეს სხვადასხვა სოციალური ჯგუფის ინტერესების გამომხატველი. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა დღეს ქართულ საზოგადოებაში. როგორ დავახწიოთ ლიბერალურ მედიას თავი და შეგონდეთ ისეთი მედია სივრცე, სადაც ფართო საზოგადოებრივი ინტერესები აისახება.